ბაბა შვებო, ჩვენ უნდა ვითამაშოთ ლოტო და დასწავლოთ ლოტოში თამაში. აბა რომელს აირჩევ შენ? მე რომელი გინდა? მოყვება ესეთი სურათები. და აქ არის ასე. აი ეს მინდა. ასე უფრო კარგად ისწავლეს ბავშვი ამბავს. ეგ გინდა შენ და კიდე? აი ეს არ მინდა. აბა რომელი გინდა? ეს? ხო, დაიდე. აი ეგ არ მინდა. აბა რომელი გინდა? ეს მინდა. ეს ხო, კარგი, მაშინ მე ამას ავიღებ. ოთხი კაცი ითამაშებს, შეგიძლიათ ორ-ორი დაიდოთ, სამი კაცი ითამაშებს, მაქსიმუმ ოთხი. მიდი აბა, აიღე ერთი კარტი. მოიცადე, მოგიწევ. ასო ნელა ვის პავს? ლ. ლ. აი ლოტოტნინა. ლ კოკინა, ანახე ბავშვებს ლ, ლ ასო, ანახე. აი ლოტოტნინა რო არის აქედან რო აი ლ კოკინა. დადე ლ, ლ-ზე. ვინც შეავსებს პირველი, ის მოიგებს. შენ ამოიგებ მე. კითხვის ნიშანი. წითელი კითხვის ნიშანი შენ ყავს. აჰა, შენია. ეხა შენ ამოიღე. ასო ნელა ვის პავს? ი, აი ესე. ი. ი, ი, ი. ი ყავს? არ ყავს არც მე არ მყავს. კაი, გადავდოთ. მე მყავს ია. აი, ია. ეს არის ია. ასო ბგერა ნ, ნიანგი. აი მე მყავს. მოდი აიღე. აიღე, მოდი. რა ასო გაქვს? ჭ. ჭ არ გვაქვს არც ერთს. ასო ნელა ვის პავს? ღ. მე. კი, ეგ რა არის? ღრუბელი. ღრუბელი, ხო. მიდი აბა კიდე აიღე. გამასწარი მე მგონი 1 2 3 4 გაქვს შენ მე 2. ასო ნელა ვის პავს? ხ. ხ სადაა? აი. ხო, რა არის ეგ? ხვლიკი. ხვლიკი, ხო. ასო ნელა ვის პავს? ეს სასვენი ნიშანია. სასვენი ნიშანი, კითხვის ნიშანი არ გვაქვს, არ მაქვს არც მე. მიდი, ის აი, ისე იქით, იქით. ეგ. ასო ნელა ვის პავს? ხ. არც მე არ მყავს. მიდი, აი. ასო ნელა ვის პავს? მე მაქვს აქლემი. მადლობა. აი აქლემი. შემდეგი აიღე. ასო ნელა ვის პავს? ვის პავს? მ. ასო გერა მ უნდა თქვა და მერე ვის პავს? ასო ნელა მ მ მ მ მ არ მყავს, დადე. შემდეგი. ასო ნელა ვის პავს? ასო გერა ვის პავს? ასო გერა ჟ. ასო ნელა ჟ. მოატრიალე, უკუ მოგიჭირავს. აი ეგრე ჟ. მე არ მყავს. შენ ყავს ჟ? არა. შემდეგი. ასო ნელა შ. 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 მე მაქვს შეშა. აი შეშა. ნახე? ხო, კეთში უკეთებენ შეშას. და თვილა მერე. ასო გერა უ. ყავს უ. არა. შემდეგ. ასო ნელა ვის პავს? ე, მე, ენძელა. მომენტ. მოიმე გაგასწარი, მოგიგებ ეხლა. შენ მაგიტო დაიგრუზე რომ მე უფრო მეტი შევავსე. ასო ნელა ვის პავს? ძ. ძ. არა, მე არ მყავს. მიდი კიდე. ასო ნელა პ. პ არა ყავს. კი, როგორ არა, შენ ყავს. აბა სადაა? აბა რა არის პ? რა არის? პეპელა. ხო, ეგ არის. პ, პ-ზე იწყება, პეპელა. ასო ნელა ც. ც. შენ ყავს? აბა. მოკლე, ეგრე. ციყვი. ციყვი. მოი, გამისწარი კიდე. ასო ნელა ტ. აი ეს რა იყო, სულ შენსკენ არის, რა არის? ტომარა. ტ. ტომარა. ერთი დარჩა გ. გედი რო შეავსო. მე დამრჩა რ, ფ და წ. მიდი აბა. ხო. ასო ნელა თ. ვის პავს? არა, არ გვაქვს, გადადე. შენ ამოიგებ. შემდეგი. ასო ნელა რ, მე, ჩემია. რვა ფეხა. ასო ნელა გ, გედი და მოიგე. მოიგე. შენ გადმოგიწე ბუბლიკები და კონფეტები. ანუ ამდენიც გინდა. აი, ესე იგი ვითამაშეთ ბავშვებო, ვიხალისეთ. და უნდა ჩავალაგოთ ეხლა ესე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი თამაშია, ხო დე? ასოებიც ჩაჯდება მერე მეხსიერებაში დავიმახსოვრებთ, სანამ სკოლაში მივა ჩვენი მათე, იქამდე ჩვენ ასოებიც გვეცოდინება, ხო? ასე თუ ისე რაღაც წარმოდგენა გვექნება. კარგად იტანავთ ბავშვებო. კარგად იყავით. და და და.